გაერთიანებული ოპოზიციი და მფოთის მერობისთვის გიგი უგულავა იბრძოლებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელია უგულავას გამოცდილ პოლიტიკოსად ახასიათებს. როგორც მელია ამბობს, თვითმმართველობის არჩევნებზე სახელმწიფოს ბედი წყდება, ამიტომ უგულავას გამოცდილების მქონე ადამიანი გულხელ დაკრეფილი ვერ იქნება. უმაღლესი ალბათობით იგი იქნება საერთო ოპოზიციური კანდიდატი, რა თქმა უნდა. ჩემის აზრით იგი არის გამოცდილი პოლიტიკოსი, რომელმაც ბევრი რამ ნახა პოლიტიკურ ცხოვრებაში და ვფიქრობ, ეხლა მისი ენერგიისა და მისი გამოცდილების მქონე ადამიანი ვერ იქნება გულხე დაკრეფილი იმ პროცესში, სადაც წყდება სახელმწიფოს ბედი. არც მეტი და არც ნაკლები, წყდება ამ სახელმწიფოს ბედი. მე ამაში ეჭვი რომ ეპარებოდეს, თავადაც არ მივიღებდი მონაწილეობას არჩევნებში. მართველი პარტია კი გიგი უგულავას პოლიტიკურ წარსულს ახსენებს და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვა შეადანაშაულებს. ქართული ოცნების წევრები ფოჩი ოპოზიციონერ კანდიდატს მარცხს უწინასწარმეტყველებენ და ამბობენ, რომ უგულავა გაკოტრებული პოლიტიკოსია და მის კანდიდატურას პერსპექტივა არ გააჩნია. ყველა ვიცით, რომ უშველებელი თანხა გაფლანგა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Ну, თბილისის მასშტაბი ცოტა დიდია. ფიქრობს, ახლა ფოთში რაღაც პოლიტიკურ დივიდენდს შეიცეს. Сари კურდბაცაცა ადამიანი, რომელსაც ერთი აქვს, მარტო რომ დიდი მაღალი ხმით შეიძლება იყვიროს და აღშფოთება გაითამაშოს ჩვენ თვალწინ. გაკოტრებული პოლიტიკოსია და არც სხვა სპეციალობა არ გააჩნია. მე მახსოვს, როდესაც ფოთის მერე გახდა თბილისის მერად, მაგრამ თბილისის მერე რო ფოთის მერად გავხდარიყოს, ესეც ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ნოუ-ჰაუა. მე გავახსენებ ფოთელებს გიგი უგულავას დროს თბილისის მერობის პერიოდზე. როდესაც თბილისის დამახინჯებული განვითარება მოხდა, როდესაც თბილისში ხდებოდა მართლაც კორუფციული სქემებით ყველაფრის განვითარება, არანაირი პერსპექტივა არც უგულავას, არც მთელი პარლამენტი ჩვენ ხედავთ ნაციონალური მოძრაობისა, რომ გასული არის მერობის კანდიდატებად. რატომ? იმიტომ, რომ ახალი წარმოჩენა არ შეუძლია. ნაციონალური მოძრაობის ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარემ რამდენიმე დღის წინ დაანონსა, რომ გაერთიანებული ოპოზიციიდან ფოთის მერობის კანდიდატი თინა ბოკუჩავა იქნებოდა, თუმცა ეს გადაწყვეტილება როგორც ჩანს შეიცვალა და ფოჩი მერობისთვის გაერთიანებული ოპოზიციიდან გიგი უგულავა იბრძოლებს.